მთავრობა საფერავის ყურძნის სუბსიდირებას უბრუნდება. ირაკლი კობახიძის განცხადებით, სახელმწიფო კომპანია საფერავის ჯიშის ყურძენს ლარნახევრად ჩაიბარებს. პრემიერის თქმით, მევენახეებს, რომლებსაც საფერავის ჯიშის ყურძენი ლარნახევარზე ნაკლებ ფასად აქვთ ჩაბარებული, სხვაობას მთავრობა დაუკომპენსირებს. კობახიძე აღიარებს, რომ სუბსიდირების უარყოფითი ფაქტორები აქვს, თუმცა ის არ აკონკრეტებს ხელისუფლება სუბსიდირების მანკიერ პრაქტიკაზე უარს როდის იტყვის. გიგა ბენია გვერდება თემით. გიგა, მოგესალმები, თუ არის უკვე ცნობილი, რა დაუჯდება წელს გადასახადის გადამხდელებს მთლიანობაში რთველი სუბსიდირება? მოგესალმები ნუცა, პრემიერმა დღეს ბრიფინგი 2012 წლის შემდეგ რთველის მიმართულებით მიღწეულ შედეგებზე საუბრით დაიწყო. კობახიძემ ყურძნის დღევანდელი ღირებულება 2012-მდე არსებულს შეადარა. თქვა, რომ 2012 წლის შემდეგ საქართველოში 70%-ით გაიზარდა ვენახების ფართობი, ყურძნის გადამუშავების მაჩვენებელი კი 5-ჯერ. პრემიერის ინფორმაციით უკვე გადამუშავებულია წელს 80,000 ტონა ყურძენი და, როგორც მან აღნიშნა, რეკორდულია საფერავის ჯიშის ყურძნის მოსავალიც და კლიმატური პირობებიდან გამომდინარე მისი თქმით, მოსავალი მაქსიმალურად სწრაფად დაბინავებას საჭიროებს. სწორედ ამ მიზეზით ხსნის მთავრობის მეთაურის სუბსიდირების პროგრამის გაფართოებას. სახელმწიფო კომპანია, როგორც ირაკლი კობახიძემ უკაცრავად დღეს თქვა, საფერავის ჯიშის ყურძენს ლარნახევრად ჩაიბარებს. რა დაგვიჯდება გადასახადის გადამხდელებს, საფერავის დაფინანსება პასუხი პრემიერს ჯერ არ აქვს. რეკორდულია საფერავის ჯიშის ყურძნის მოსავალიც, ინტენსიურად მიმდინარეობს ყურძნის ჩაბარება და უკვე გადამუშავებულია 35,000 ტონა ყურძენი. თუმცა კლიმატური პირობებიდან გამომდინარე გახდა საჭირო მოსავალი მაქსიმალურად სწრაფად დაბინავდეს, რათა ყურძენი არ გაფუჭდეს და მისი გადამუშავება დროულად მოხდეს. აქედან გამომდინარე ყოველდღურად მზარდია ყურძნის ჩაბარებაზე მოთხოვნა მევენახეების მხრიდან. აღნიშნულის გათვალისწინებით მიიღეთ გადაწყვეტილება გამოყოთ დამატებითი რესურსი და სახელმწიფო კომპანია საფერავის ჯიშის ყურძენს 10-მდე ლოკაციაზე ლარნახევრად ჩაიბარებს. ამასთან მევენახეებს, რომლებსაც დღემდე ლარნახევარზე ნაკლებ ფასად აქვთ ჩაბარებული საფერავის ჯიშის ყურძენი, საქართველოს მთავრობა დაუკომპენსირებს სხვაობას ლარნახევარსა და მიღებულ საფასურს შორის. სუბსიდირების პრაქტიკა ქვეყანაში 2008 წელს დაიწყო, როდესაც რუსეთმა ქართულ ღვინოზე ეკონომიკური ემბარგო დააწესა. სუბსიდირების სტრუქტურა 2017 წლიდან რადიკალურად შეიცვალა, რაც იმას გულისხმობდა, რომ მთავრობა ყურძნის ფასის სუბსიდირებიდან გავიდა, თუმცა ბაზარზე დარჩენილი ჭარბი ყურძნის შესაძენად სახელმწიფო საწარმოებს თანხა მაინც უყოფდა. 2018-2019 წლებში მთავრობას ყურძნის ფასი არ დაუსუბსიდირებია. 2020 წელს კი COVID პანდემიიდან გამომდინარე საქართველოს მთავრობამ ყურძნის ფასის სუბსიდირების გადაწყვეტილება და ისევ მიიღო, თუმცა უკვე რამდენიმე წელია საფერავის ჯიშის ყურძნის ფასი მას არ დაუსუბსიდირებია. ირაკლი კობახიძეს ვკითხეთ, რატომ დაუბრუნდა ხელისუფლება საფერავის ჯიშის სუბსიდირებას და როდის დასრულდება ზოგადად არსებული მანკიერი პრაქტიკა? პრემიერი აღიარებს, რომ სუბსიდირება კარგი არ არის, თუმცა მისი კომენტარიდან ჩანს, რომ ხელისუფლება მასზე უარის თქმას ჯერჯერობით არაპირებს. სუბსიდირებას აქვს, რა თქმა უნდა, თავისი პლუს მინუსები, ანუ აქვს პლუსებიც, აქვს მინუსებიც, ხო? ერთ-ერთი მინუსი არის ის, რომ აქ ვერევით პირდაპირ ფასარმოქმნაში და ანუ შესაბამისად ეს არის ზოგადად ჩარევა ამ ეკონომიკურ პროცესში. რასაც თავისი მინუსები აქვს, მაგრამ პლუსი არის ის, რომ ჩვენ ხელს უწყობთ მევენახეებისთვის, კლეხებისთვის ყურძენზე ფასის ზრდას და ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენი თანამოქალაქეებისთვის, ხო? კახელი მევენახე არის ჩვენი თანამოქალაქე და ჩვენს ინტერესებშია, რომ მისი შემოსავალი გაიზარდოს, თორე შეგვიძლია არ განვახორციელოთ სუბსიდირება და ამ შემთხვევაში ისინი მიიღებენ ნაკლებ შემოსავალს. რაც ხო მთლიან სურათს და ხარისხს მათ შორის, არა მარტო მოცულობით არის გაზრდილი მოსავალი, ხარისხობრივადაც არის სერიოზულად გაზრდილი, ასე ვთქვათ, მოსავლის ხარისხი არის სერიოზულად გაზრდილი. აღსანიშნავია, რომ კერძო სექტორის ნაწილი რთველი სუბსიდირების დასრულებას ითხოვს. მათი თქმით, ბოლო წლებში ყურძნის ფასის სუბსიდირება სოციალური დახმარება უფროა, ვიდრე დარგის განვითარების ხელშეწყობა და დარგზე ერთგვარი უარყოფითი გავლენა აქვს მას. მათი თქმით, მანკიერი პრაქტიკა მევენახეებს შესაძლებლობას აძლევს მოსავლის მოცულობა გაზარდონ და ხარისხს ყურადღება ფაქტობრივად არ მიაქციონ. შეფასებებს უკვე როგორც კერძო სექტორის, ასევე ექსპერტების შემოქთავაზებ საქმის კურსის შემდეგ გამოშვებებში. მადლობა გიგა, ეს გიგა ბენია იყო, რომელმაც წლევანდელი რთველი სუბსიდირებასთან დაკავშირებული სიახლეები გაგვაცნო.